მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, საჯარო ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ პროგნოზი ლენორმანისგან, თუ როგორი იქნება მომდევნო 30 დღე. ერთი კვირა. თქვენი ნაბიჯები, თქვენი გადადგმული ნაბიჯები, რას მოგიტანთ ამ ერთი თვის მანძილზე? ან ის ურთიერთობა, ვთქვათ, რაც არსებობს დღეს თქვენ ცხოვრებაში, როგორ წარიმართება? ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ. ჩემი კრისტალები, დავთოთ ცოტა აქეთკენ. ამ კრისტალებს აქვთ თავიანთი ენერგეტიკა, ისინი არიან დამუხტული უნივერსალური ენერგიებით. ისე იგი, ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი, მოაპყარეთ ყურადღება, აბა აქეთ მოაპყარეთ ყურადღება. ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი ერთ თვეს თქვენ ცხოვრებაში, როგორ ხედავს ლენორმანი ერთ თვეს, მომდევნო ერთ თვეს, 30 დღეს. ნახოთ აბა როგორ ხედავს. ერთი თვე, რომელიც დაკავშირებულია თქვენს ინტერესთან, და ეს ინტერესი კი დრიალებს ოჯახზე, სახლზე, თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს ბედნიერ ცხოვრებაზე, თქვენს ბედნიერ მომავალზე. ძალიან კარგი არგანია, ძალიან მშვიდობიანი არგანია და იცით, აი ყველაფერი ბედნიერება არის. აქ ახალი ამბები, ახალი კარგი ამბები. მოდით აბა შევხედოთ ახლა უფრო დაწურილებით. დაწურილებით როგორი იქნება ეს ერთი თვე თქვენ ცხოვრებაში და რო გაიშლება ორ ვარიანტად. ეს იყო პირველი ვარიანტის, აი ეს ლენორმანისგან, ეს იყო პირველ ვარიანტს ეკუთვნოდა. ნახოთ. აბა ნახოთ, როგორ ხედავს პირად ურთიერთობებს 30 დღის განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში. აბა ნახოთ, პირადი ურთიერთობები თუ არ გადაიხედა, შეიძლება დასრულდეს, შემოკარგო. აბა ნახოთ ეხლა როგორ ხედავს ეხლა ამ ეტაპზე თქვენს ურთიერთობას. ეხლა ამ ეტაპზე ხედავთ ერთად. კი ბატონო, გასაგებია, ერთად. აბა თვის ბოლო დღეები, თვის ბოლო რიცხვებში. აბა ნახოთ, თვის ბოლო დღეები, ეს რა არის, თვის, ესე იგი, ბოლო რიცხვები. თქვენ ხედავთ აი ასე თქვენ სურვილებთან და თქვენს ფიქრებთან. აბა საით მიდის ეს ფიქრები? ფიქრები მიდის აი ამ თქვენი პარტნიორისკენ და ისევ ამ ურთიერთობისკენ, მაგრამ აი ნახეთ რა ხდება. რაღაც მოტყუებას აქვს ადგილი ვიღაცის მხრიდან. და აბა ნახოთ, ვინ არის ეს? საიდან მოდის აი ეს მელაკუდა, რომელიც ასოცირდება მეტაფორულად, რა თქმა უნდა, ასოცირდება მატყუარა ადამიანთან. აბა ნახოთ, საიდან მოდის? ოჯახთან დაკავშირებით, ჩემო კარგო, რასაც გეგმავდით თქვენ ოჯახთან დაკავშირებით, ფუძესთან დაკავშირებით, აი იმედის გაცრუებები ჩანს. აბა ნახოთ, შემდეგ ახლა ვაგრძელებ კიდევ. აი აქ, ესე იგი, აქ ჩანს რაღაცა ჯამრთელი მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით.
სოციუმთან კავშირი, სოციუმით კავშირი, საზოგადოების მხრიდან და სოციუმიდან რა მოდის აბა? სოციუმიდან. სოციუმიდან გესმით მხოლოდ ლაპარაკი, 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 ჭორაობა, ჭორაობა, ჭორაობა და ინფორმაციები და აგრეთვე თქვენი დისტანციური უკვე, დისტანციური ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან, დისტანციური. ეს უკვე გადადის მიწერ-მოწერის ეტაპზე. მიწერ-მოწერის ეტაპზე და რაღაც უკვე ურთიერთობის გარკვევის ეტაპზე ხართ გადასული. მოდით ვნახოთ ახლა რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ. ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ ზოგადად ბედნიერებას, სიხარულს, სიხარულს, რომელიც არც ისეთი, აი აქ არის ნიადაგს მოშორებული ყვავილები და ეს კი ნიშნავს ნიადაგს, რომ მოშორდება ყვავილები, ეს არ არის ხანგრძლივი, რაღაც ეს ბედნიერება ჩემო კარგო. აბა ვნახოთ შემდეგ საით მიდის ეს გზების გასაყარი. გზების გასაყარი. ანუ მე მგონი ხვდებით უკვე, როგორ განვითარდა ეს მოვლენები, ეს თქვენი ურთიერთობა, ეხლანდელი ურთიერთობა, როგორ ცხედავთ ხართ ერთად. შემდეგ თქვენი ყურადღება უკვე მიპყრობილია ამ ურთიერთობის შენარჩუნებისკენ. შენარჩუნებისკენ, ვინაიდან თქვენ გრძნობთ უკვე რაღაც ისე ვეღარ არის საქმე, ისეთი ერთგულება ვეღარ მოდის პარტნიორიდან, როგორც ადრე იყო და შეიძლება თავიდანაც არ იყო. ეს ეხება ფუძეს, ფუძეს თქვენ მოიაზრებდით ამ ურთიერთობას ოჯახის შექმნასთან, გესმით, რაღაცა საახთან, ოჯახთან, ბუდის შექმნასთან. მაგრამ თქვენი ჯამრთელი მიდგომა ამ ურთიერთობის მიმართ, ეხლა თქვენი ურთიერთობა გადადის სოციუმში, სოციალურ ქსელებში, სავარაუდოდ მიწერ-მოწერის ეტაპზე. ჩანხართ თქვენ დისტანციურად, აი მიწერ-მოწერა, მაგრამ ეს არ არის სასიამოვნო ურთიერთობა. ეს არის უფრო რაღაცა სიცივე, სიცგაცივება ურთიერთობის, გესმით, ორი ადამიანის, ორ ადამიანს შორის ურთიერთობა აღარ არის ისეთი. და თქვენი მიდგომა, აი ამ ფიქრობთ, დავრჩე თუ არა ამ ურთიერთობაში, დავრჩე თუ არა, ვიბრძოლო თუ არა ამ პიროვნებისთვის. Ну რაღაცა პერიოდი კიდევ იქნება, რაღაცა იმედი და ბოლოს უკვე ჩანს გზების გაყრა. გზების გაყრა ამ ურთიერთობაში. კიდევ გეუბნებით და შეგახსენებთ, რომ გაშლა არის საჯარო და ეს ვიდეო შეიძლება ნახოს 5000 ადამიანზე მეტმა გამომწერმა თუ სტუმარმა. და ნუ წარმოუდგენელია, რომ 5000 ადამიანზე რეზონირდეს, ხო ესეა? ამიტომ თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ ვის სიტუაციასაც მიესადაგება. შეიძლება ვიღაცის ეს მიუღებელი იყოს, ეს რასაც ახლა ვამბობ, მაგრამ ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ განსაჯეთ უკვე. ეს ხომ არ არის პერსონალურად აროს გაშლა, ხო? პერსონალურად აროს გაშლა არის პერსონალურად, როცა ადამიანის შეკითხვებს გაამზადებს, შეკითხვები აქვს მომზადებული ტაროსთან, დასვავს კონკრეტულ შეკითხვებს. აი მაგალითად, რას ფიქრობს ეს ადამიანი ჩემზე? როგორ განვითარდება ჩემი ურთიერთობა? რა პერსპექტივა არსებობს ჩვენ ერთად ყოფნის? გესმით? აი ეს არის კონკრეტული შეკითხვები. და აქ როცა საჯაროდ ვსაუბრობთ, ხო? აქ არის საჯაროობა. მე არ ვიცი, მე თქვენ ვერ ხედავთ, გესმით? თქვენ ხართ ძალიან ბევრი. მე ვარ ერთი, ტაროც არის ერთი. აქედან მოდის ინფორმაცია, რომელიც ნუ ვიღაცაზე რეზონირდება, გესმით? როგორც წერენ, ამბობენ, რომ ბევრი ამბობს, რომ აი რეზონირდა, რეზონირდა პირდაპირ ჩემზე ახდა ეს ინფორმაცია. ძალიან კარგი, თუ ასე რეზონირდება საჯარო გაშლები თქვენზე. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის მომდევნო 30 დღე როგორი იქნება თქვენთვის? მომდევნო 30 დღე როგორი იქნება თქვენთვის? ხო, ლენორმან შევეკითხები, ძალიან მიყვარს აი ეს დასტა, ძალიან რაღაცნაირი კეთილი დასტა, კეთილი ინფორმაცია მოდის.
თუნდაც რაღაცა მოვლენები იყოს, უარყოფითი, ხო? ზოგადად რაღაცა სიკეთის ინფორმაციაში ატარებს, აი იმ ნეგატივსაც კი. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავს მომდევნო 30 დღეს თქვენს ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. მოაპყარეთ ყურადღება, ვიღებთ თქვენთვის. ნახეთ, თქვენ ხედავთ გაძლიერებულს, ჯამრთელს, მაგრამ ემოციებში მყოფს. გესმით? ემოციებში მყოფს, იმედიანად მყოფს და ვნახოთ ღმერთმა იმედი მომიგიშალოთ, შემოკარგო. ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი 20 მომდევნო 30 დღეს იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა მიყურებს მეორე ვარიანტს. მეორე ვარიანტში აბა ვნახოთ როგორ ხედავს 30 დღეს მეორე ვარიანტია. პირადი ურთიერთობები ვნახოთ. პირადი ურთიერთობები. აქ ჩანს ბედნიერება და ფიქრი. ფიქრი ამ ბედნიერებაზე. ვნახოთ აბა, ღამეს მოყვება დღე და დღეს მოყვება ღამე. მოდით ვნახოთ როგორი დღე მოყვება აი ამ ღამეს, აი ამ ბედნიერებას. პირადი ურთიერთობები, 30 დღის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ჩემოკარგო, შეიძლება უკვე დამთავრდა კიდევაც და ვნახოთ აბა, სადაც რაღაცა მთავრდება, იქ იწყება კიდეც. ანუ ეს არის დაკავშირებული უფრო ახალ პერიოდთან, თქვენს ახალ პერიოდთან. რაღაცა იწყება თქვენს ცხოვრებაში, აი ამოვიდა კიდევაც რაღაცის დასაწყისი და აი ამ დასასრულს, ხო, აი რაღაცა რომ თავდება თქვენს ცხოვრებაში, ხო, შეხვდით ძალიან ისე ლოგიკურად, ძალიან შეგნებულად, რომ აი თქვენ თითქოს იმსახურებთ აი ამის მერე რაღაც დიდ ბედნიერებას. აბა ვნახოთ ეს ბედნიერება რასთან არის დაკავშირებული. ეს არის ბედნიერება დაკავშირებული აი იმ კარმულ რაღაც წარსულთან, რაც თქვენ ჰქონდათ, რაც თქვენ გამოიარეთ. შეიძლება ითქვას აი ამის შემდეგ ეს არის დამსახურებული თქვენთვის ბედნიერება. ეხლა ვნახოთ ეს ბედნიერება რას მოგიტანთ. რას მოგიტანთ, ჩემო კარგო? ბედნიერება, რომელიც დაკავშირებულია რაღაცა პრობლემის გადალახვასთან. დიახ, თქვენ გადალახავთ რაღაცა პრობლემას და თქვენი გრძნობები ჩანს აქ, თქვენი სიხარული ჩანს აქ. აი ნახეთ, და თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. ესე იგი, აქედან გამომდინარე, შემიძლია ვთქვა, რომ აი წარე წარსულიდან თქვენ გადადიხართ ახალ ეტაპზე, მაგრამ აქვე არის გამაფრთხილებელი, რომელიც განიშნებთ, რომ თქვენ უნდა არ დაგავიწყდეთ აი ეს მწარე წარსული, რაც სულ რაღაცა ცოტა ხნის წინ შეგემთხვათ ამ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. ის ტკივილი, გესმით, რომ თქვენ არ უნდა დაგავიწყდეთ, ეს უნდა იყოს თქვენთვის გაკვეთილი და არასოდეს არ უნდა დაგავიწყდეთ. აი ნახეთ პრობლემის გადასვლა, აბა ვნახოთ, აი აქ რაღაც ეს ჩანს ბარიერი, ეს არის წინააღმდეგობა. ვნახოთ, აბა ვნახოთ ამ წინააღმდეგობიდან გამოსვლა. აი ნახეთ, წინააღმდეგობიდან გამოსვლა. წინააღმდეგობიდან თქვენ გამოხვალთ, როცა თქვენი გზები გაიყრება. გესმით? აი ამ პრობლემიდან თავის დაღწევის საშუალება არის თქვენი გზების გაყრა. თქვენი გზების გაყრა და თქვენი დამშვიდება და სიხარული და ბედნიერების შემოსვლას ერთი იქნება. ერთად აეწყობა აი ეს ყველაფერი. ეხლა მოდით დავსვათ აი ასეთი შეკითხვა.
Ეხლა დავსვათ ასეთი შეკითხვა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის მინდა ასეთი შეკითხვა დავსვა. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ნუ გასაგებია, ახალი იწყება რაღაცა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ბედნიერებაც ჩანს იმ გზაჯვარედინზე, რომ დადეგით და რაღაცა გზა აირჩიეთ, ჩანს ბედნიერება და სად მიყავხართ ამ ბედნიერებას? აი მოვიდა კიდევაც შეკითხვა. საით მიყავხართ ამ ბედნიერებას? აბა ვნახოთ. საით მიყავხართ ამ ბედნიერებას? ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. საით მიყავხართ ამ ბედნიერებას? აი შემოკარგო. ჩანს ოჯახი, ჩანს ფუძე, ჩანს ოჯახის შექმნა, ბუდის შექმნა და ბედნიერება ყოველ მხრივ. ვნახოთ აბა, ეს არის ძალიან კარგი არგანი და კიდევ თქვენი განწყობა მომავალში, თქვენი განწყობა. თქვენი განწყობა ასეთია, რომ თქვენ აი რაღაცნაირად წარსულში უშვებთ ამ ყველაფერს და ასუფთავებთ აი ამ წარსულის მოგონებებისგან ყველაფერს. უკვე დრო არის, რომ გაგზავნოთ ყველაფერი. აი ეს მტკივნეული, ეს ტკივილი, თქვენი სულიერი თუ შეიძლება ფიზიკურიც ტკივილები წარსულში. და აი ნახეთ თქვენი ბედნიერება, თქვენი და ამ ყველაფერს აი ნახეთ. აი ბედნიერი მომავალი, ბედნიერი მომავალი ჩემოკარგო. და აბა ეს კიდევ დავადასტო, დავაზუსტო, რასთან არის დაკავშირებული ეს ტკივილები. რა თქმა უნდა, ეს ტკივილები შეიძლება დაკავშირებული იყოს ფიზიკურ ტკივილთანაც, ფიზიკურ ტკივილთანაც. თქვენი გამოჯამრთელება ჩანს. გამოჯა თქვენი გამოჯამრთელება, თქვენი კმაყოფილება, ამაზე ფიქრი, რომ აი ამ ყველაფერს თავს აღწევთ და იცით რა არის? აი ნახეთ, ეს არის სიმბოლო ყოველმხრივ წარმატების. გესმით? ყოველმხრივ წარმატების სიმბოლოა. აი ასეთია მეორე ვარიანტის ეს პასუხი. თქვენს თვალწინ ვიღებდი არკანებს და მიუხედავად იმისა, მეორე ვარიანტზე ვსაუბრობ, მიუხედავად იმისა, რომ შიგადაში იყო ნეგატიური არკანები, მაინც ჯდებოდა და მაინც ზალავდა აი ეს პოზიტიური არკანები, აი ამ ნეგატიურ არკანებს. ამ ნეგატიურ არკანსაც აქვს თავისი განმარტება და ის ჩვენ გვაწვდის ინფორმაციას, რომ თქვენ ყველაფრიდან აღწევთ ყველაფერ, აი ამ ცუდისაგან აღწევთ თავს. და ხართ გამოდიხართ აი ამ ყველაფერი ცუდისგან და ნეგატიური ინფორმაციებისგან, გამოდიხართ გამარჯვებული, გაძლიერებული, ბედნიერი, წარმატებული. აი ეს იყო მეორე ვარიანტის პასუხი, ჩემოკარგებო, და ჩვენ ვისაუბრეთ მომდევნო 30 დღის პროგნოზზე. თქვენ წინაშე იყო პატარა ლენორმანი და დიდი ლენორმანი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით, მოწონებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხისთვის, ტაროს არხის წარმატებისთვის. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ასე რომ, მინდა გისურვოთ ბედნიერება. ხო, მართლა გამოიწერეთ ტაროს არხი და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვება ტაროზე პერსონალურად ინფორმაციის გაგება. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. თუმცა ეს ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც წერია და ის აპლიკაციებიც წერია, სადაც ჩვენ შეგვეძლება ვიდეოს არის საშუალებით გავისაუბროთ და თქვენთვის პირადად თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება და წარმატება პირად ცხოვრებაში და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. სრულიად საქართველოს, ჩვენ და ყველას ბედნიერება ქონოდეს, ჩემოკარგებო. და ყოველდილით რომ გავიღვიძებთ, აი ბედნიერი კარგი ინფორმაცია გაგვეგოს, როგორც სოციალური ქსელებიდან, ასევე ტელევიზიიდანაც. მომავალ შეხვედრამდე.